ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს, მორიგ ვიდეოს ჩვენი არხისთვის. პირველ რიგში რაღაც გეტყვით, გავიწერეთ ჩვენი არხი და დაასაბსკრაიბეთ. წინა ვიდეოს, პირველ ვიდეოს ჰქონდა ძალიან ბევრი ნახვა და ანუ გამომწერები არ მოგვატევია, მაგრამ მეორე ვიდეოს ნახვის შემდეგ კიდევ ორი გამომწერი მოგვემატა და ძალიან დიდი მადლობა რომ უყურებთ ჩვენ ვიდეოს, მაგრამ დაგვაფოლოვეთ კიდევაც და დავიწყოთ ეხლა. დღეს უნდა ვისაუბროთ W211-ზე. ეს W211 არის ჩემი. პირველ რიგში ვთქვათ მანქანის გამოშვება. არის ბევრი, ძალიან ბევრი 211, რომლებიც სხვა წლებსაა გამოშვებული. მაგალითად, ჩემი 2006 წლიანია. E35, ძრავზე ვისაუბროთ. ძრავი მქონდა მე და მამჩემს ამერიკული 3.2, მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო ამოვიღეთ და ჩავდგით 3.2 იაპონური დაბალი კარბენით. ასე ეხლა დავიწყოთ სალონის აღწერა. პირველ რიგში ეს არის 120-იანი სპიდომეტრი, 5G კარობკა, ტიპტრონიკი, აქ მამაჩემ, აქ რაღაცა არის, არც მე არ ვიცი, ეს მხოლოდ როცა გასწავლებს გადაწვი, მაშინ იხსნება. აქ რაღაცები სანახავი არის, მერე ამის გახსნა არ ვიცი როგორ უნდა გავხსნა. და განახებთ, აი ეს არის ბარდაჩუკი, ეს რაღაცებია წვია, ეს კლანში ვიყიდე W211-ის კლუბში, ეს პირბადე, კარგი, ესე იკეტება, ესე იღება და ეს არის უფრო დიდი ბარდაჩუკი აქ, ეს ასე რა. ეს მამაჩემმა იყიდა, ხურდები ჩასაყრელი არის, აქ ბარათები ჩასალაგებელი, აქ ტელეფონი იტერება და ეს არ ვიცი რა არის. აქ რაღაცეები ჩასაწყობი არის. ასევე არის სკამის მარეგულირებელი, ეს ორივე მხარეს არის შუშების მარეგულირებელი, ეს ორივე მხარეს არის. ასევე მაგნიტოფონი გვაქვს ორიგინალი AMG-ის, მაგრამ რაღაცა პრობლემების გამო მოხსენით და გასაკეთებლადაა წაღებული. არის სოსღი ლაკი, ანუ გამოძახება რა, ანუ 112 არის, ოღონდ ეს ამერიკიდან ჩამოყვანილი მანქანა არის და მაგიტო არის ეს, ანუ ეს არ იკეტება. აქ ეს მანქანის პასპორტი არის. შემდეგ აქ არის, ეგ სარკე იყო, მაგრამ გაფუჭებული იყო. ასევე ეს იხსნება, ეს იხსნება, ეს ასე, ასე. აქაც იგივენაირად, აქ ოღონდ სარკე არის უკვე, ეს ჭერი საერთოდ შავი თეთრი ჭერი იყო, მაგრამ შავი ჭერად გადავაკეთეთ. ეს ესეთი ლუქი არის. აი ესეთი. ეს სარკე ესე, აი მეგობრებო. კიდევ ეგ რაღაც აქსესუარები კიდეა, იქაც ნივთები ჩასაწყობია. ასევე მეგობრებო, ეს აქ ეს იხსნება მეორე მხარესაც აქ ესე იხსნება, რაღაცები ჩასაწყობი არის. დავკეტოთ ესე. კიდევ რაზე ვისაუბროთ? ეს ნაკლეიკი, ეს აქ ძირი იყო თეთრი და ძალიან დამხვაჭრილი იყო, დამხვაჭრილი რა, ძალიან ისვრებოდა და ეს AMG-ს ნაკლეიკები გადავაგარით. ასევე 211-ის W211-ის ესე გვაქვს კოვრიკები, ნოხები. ეს რულის ჩამოსაწევასაწევი არის. კიდევ რა ვისაუბროთ? ასე უკან, აი უკან ეს სალონი ტყავის, საერთოდ ტყავის სალონი არის, მერსედესის ბალიშები, მერსედესის ბალიშები. და რა ვიცი, სტეიჯ, ანუ სტეიჯ ერთი ჩაწერა ჩემმა ძმამ მანქანაზე, მაგრამ ანუ საერთოდ ეს სტრაპაციანული არ უყვარს ჩემ ოჯახის წევრიდან. მაგალითად ჩემ ძმას, მაგრამ მამაჩემს და მე ძალიან გვიყვარს სტრაპაციანული. ეხლა მეგობრებო, უბრალოდ კალკულატორი გამერთებული მაქვს, იმიტომ რომ დესი პარავს და ჯდება მალე. და თუ შევძელი განახებთ როგორ იწევა ეს, არ იწევა ესე, აი. კიდევ რაზე ვისაუბროთ? მეგობრებო, კიდევ მინდა იმაზე ვისაუბრო, რომ რა უნდა მეთქვა მეგობრებო? ხო, დაიდვება ჩვენს არხზე მანქანების ვიდეოები, კეთებების და დაიდვება მანქანების ტესტ-დრაივი, ანუ მანქანის კეთებები, აწყობა, დაშლა,. მაგ არის აღწერა, ტუტორიალი, ანუ როგორი გამოიყურება და ასე შემდეგ. ერთ-ორ წუთში დაგიბრუნდებით მეგობრებო. დავიწყეთ ჩართვა. კამერა ჩაირთო და გადავიდეთ ეხლა გარეთ და გარედან ვისაუბროთ. ცოტა დასვრილი არის მანქანა. დასვრილი არის. აი მეგობრებო, ესეთი მანქანა არის, აი ესე. ესეთი მანქანა არის. ეს ჩემი ნომერი არის, ანდრო არის ჩემი სახელი, ანუ 500-იანი და 600-იანი არ იწერება. ანდროს დაწერა მოგვიწი, ეს არის 16-იანი დისკები, 16-იანი დისკები. 16-იანი დისკები არის. ეს წინა და უკანა ბამპერი ახალშეცვლილია. აი ესეთი ბამპერი არის წინ. როგორ ეს აი ესეთი არის, ესე გამოიყურება წინიდან. და მოვრჩით რა, ავით კი დაგემშვიდობებით.